ჩვენ სახლზე და ყველა იუთუბერი იღებდა FIFA 2-ზე. მეც გადავწყვიტე გადავეღო და დღევანდელ ვიდეოში ვითამაშებთ ერთხელს და შემფასად როგორ ვთამაშობ. დაწყებული ვარ, ახალი დაწყებული, ეხა ჩემი გუნდი განახოთ. თითქმის ერთი წელია უკვე ვთამაშობ FIFA Mobile-ზე და ეს 94 ადრესია, არ მოგეჩვენებათ. ეს შერკი ესენია. ეს ესეთი. გარეულია ყველაფერი და რა შემოვიყვანოთ შესაძლებელი. ეს არის არეულია. Immaculate times, I'm back in the love, professing from the back of my mind. დღეს ჩვენი მისია არის, რომ მოვიგოთ ერთი თამაში, რომელსაც ეხლა დავიწყებთ. დავიწყოთ. ოკეი. Could not, I'm automatic, you should know not to leave me. და პლაის დავაჭიროთ და დავიწყოთ. ნახოთ ფენერბახჩე და ვის შევეჯიბრება. იმედია მადრიდი არ იქნება, იმიტომ რომ აუ, კარგი რა, არ მინდოდა მადრიდთან თამაში, მაგრამ რა ვახდა ეხლა? და რა ვშავს რა. მოდით წავიდეთ ეხლა და დავიწყოთ თამაში. დალაიქეთ ეს ვიდეო, ავიყვანეთ 10 ლაიქზე, ავიყვანეთ 1000 გამომწერს. სულ რაღაც 800 700 რაღაცა გამომწერი დაგვრჩა და გთხოვთ ავიყვანეთ დროულად. კარგი, დავიწყოთ. რა, ყველაფერი არ გამოდის, მაგრამ ისევ ისინი დარჩენიან რა არა. ვიცი რომ არ დაცვაში ვერ თამაშობენ და რა უშორზე ჩავჭერით პასი და ისე დაიბრუნე ღირთი. გავაჩერეთ კარში იყოს ჯიჯი დარარბა 6-იანი. ძალიან კარგი ფეხბურთელი, ძალიან კარგი ფეხბურთელი. თამაშობთ ისე მოდის ვერ არის ჩემი თამაში და როგორ ჯობი კვარაცხელია 10 გავიტანეთ ეგრე ბიჭო, კვარაცხელია. ეს ის ფერფხიჟი არის და კვარა აგა. კარგი, გადავშეს. რაღაც უცხო თამაშობ მადრიდის რეალში. არა, როგორც მეგობრებს. ოპა, კაცი, წამოვიდნენ. შერკი. და აქ რა მოხდა? გადავიდა? არა, ჯარიმა, ჩვენია რა თქმა უნდა. არა, ჩაჯის, რა. გადავაბრუნოთ. კიდევ უფრო კადრურობას და ერთი გაათარავდა კილიან მბაპემ. 10-ცხრიანი კილიან მბაპემ გაათარავდა ანგარიში და დასრულდა პირველი ტაიმი. გადასრულდა 1-1. გავხსენით ჩვენ ანგარიში და ბოლო წუთაზე, ბოლო წამებზე გაათარავდეს მათ. აგი არა უშავს დრო არის როგორ თქვა ხა თამაშის გადასარჩენად და კიდე გილოცავთ საქართველოს-სომხეთის მოგებას. დამსახურებულად მოვიგეთ. პირველ ტაიმში ვერ ვიყავით, მაგრამ მეორეში რა ვერ ვიყავით. და გაგვიტანე არა თამაში გადაყოფილა. გადავრჩით. კილიან მბაპე იყო თამაშგარე. და ეხა არ მოგეჩვენებს უთუნდაფლობა, როგორ ვიდრე ღამე არის. მაგრამ შესწორება არა აი გადავიდა არა გადავიდა არა ბოჭო კარგი კილი არის კიდევ ერთი შესწორება და მეორე გოლი მეორე გოლი გავხსნით და მეორე შეიჩნიოთ. ეს რა იყო ეხლა? ასე დაგვიყვებია და არა. ოპა შეგავიდა 5. კარგი, პასი და დავაჭირე. ჩემი ბრალია არა. წავაგეს თამაში მეგონა უშასო წავა. ვიტყვი. მე მაინც ვიდეოში არა ჩემო ვიცართ. არა რა ქილი შეცდომა დაუშვი. ვაიმე ვაიმე. ხოცავთ ეს სისტემა. ჩვენ დავაგრიარეთ. დავადი შეცდომა არ აღარცვიები. არაცხელია გადავუშვათ და შემოვსვათ. იქა არა ძალიან ცუდი პასი. არა მე სხვაგან მეჯდა, სხვაგან მეჯდა. და იავარს ავარქოთ აქ მათი გათარგმნების შანსი. არა. წავაგეთ მეგობრებო სამწუხაროდ პირველივე ვიდეოში დავმარცხდით, საკმაოდ ძლიერი გუნდი იყო. ვერაფერს ვერ გავხდით ამათთან. დამწუხაროა. წავაგეთ პირველივე მატჩში. ეს რაც 20 და წავაგეთ სამწუხარებული ვარ. აქ რაღაც დამატებას მიზავს. დამატება და აქ მორჩა ჩვენი ვიდეო და გამოიწერეთ აქ და ლაიქეთ ვიდეო და თუ გინდათ რომ გამოვიდეთ შემდეგი ესეთი ვიდეოები და ლაიქე ვიდეო გამოიწერე აქ. ამყვარე 1000 გამოწერზე და ეს ვიდეო ამყვარეთ 10 ლაიქზე მხოლოდ და მხოლოდ ბევრი არ არის და იჩქარით რომ შემდეგი ვიდეო მალე გამოვიდეს. ეხლა კი ნახვამდის.